ნიჭიერის გენერალური სპონსორია ლიბერტი ბანკის სადეპოზიტო სერტიფიკატი. მაღალი 18%-მდე სარგებელი ლარში. გაიცანით კეისარი და სენატორი, ცეზარი და ნუგზარი. რას გვიმზადებენ რომაელები? გაგვეცანი თუ შეიძლება. მე ვარ ცეზარი, ეს არის ნუგზარი. ცეზარი და ნუგზარი? ცეზარი და ნუგზარი, ძალიან საინტერესოა. ეს ხურზენი ნამდვილია? აი, ადესა ხურზე შეჭამა კაც. გაიმე ხურზენი მინდა. წეგან ხურზენი მინდა, თქო ვამბობდი, ერთი ხურზენი უნდა მაჭამო, მაგასო მორჩები არ გადაეკ ხურზენი. სახელები? ჩვენ ნერო ვარ ცეზარი, ეს კი ნუგზარი. Caesar and Nugs Nigzer. რას გაგუკეთებ? საინტერესო ნომერში მოგთავაზებთ და სახალისოს. Caesar and Nigzer. Caesar and Nigzer. Maestrone. Ho akha unda davachiro tore menaneba qurzeni. Sule sari rasats akete? Hoche chams, ar gadatses katso. მოიტანე ხურზენი, მოიტანე. მომართვი. ქთამი მიღებულია. სუფთა, ჭამეთ. მეტი სხვა რამე განვითარება ქონდა ჩაფიქრებული ამ ამბავს. თუ ბოლომდე უნდა შეგეჭამათ ეს ხურზენი. ცეზარი და ნიგზარი. ძალიან სუსტი ნომერი იყო. მე ვერ ვიტყოდი რომ სუსტი ნომერი იყო. მე მგონი შტვენიერი ნომერი იყო ყოველ შემთხვევაში. რაც ამ ნომრისგან დარჩა, კარგია. მე გეუბნებით კი. მადლობთ. ეხლა ფრთხილად გაიარეთ, არ გაჭყლიტოთ ეს ხურზენი რომ მე დამლაგებლებ დიდი ჯაფა არ დაადგენს. წაიცაკეთა. ხურზენი და ხმე ხო ჩამოგიზა. მოსმა, ეს ცეზარი ჩამოგიზა. ცეზარი და ნიგზარი სახით ხურზენი გამომიგზავნა. კეისარმა და სენატორმა ჟიურის ძღვენი მიართვეს და პროექტი დატოვეს.